ის მომღერალი ქალის ტიტულის მქონე მაკა ზამბახიძე აქტიურად მუშაობს და მსმენელებს სიახლეებსაც არაკლებს. ამჯერად მომღერალმა ჯგუფ ნონსტოპთან ერთად ახალი სიმღერა ჩაწერა. სიმღერის სახელწოდებაა სიყვარული დაფრინავს, რომელიც გოგი ცაბაძის უკვდავი ჰიტია. მაკა ზამბახიძემ ჯგუფ ნონსტოპთან ერთად კი ის ახლებური ვერსიით შეასრულა. გონი რომ მოეწონება მსმენელს და მიიღებს, იმიტომ რომ ყოველასთვის ნაცნობია, ყოლა მიცის ეს სიმღერა, როდესაც მღერით ხოლმე ნონსტოპთან ერთად, ძალიან ხშირად ყვებიან, მღერიან და ჩვენ ძალიან მოგწონს ეს ფაქტი და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივი იქნება მსმენელისთვის ეს ახალი ინტერპრეტაცია და ძალიან მაინტერესებს შედეგები და წინასწარ დიდი მადლობა ჩვენს მსმენელს. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა ჯგუფი ნონსტოპი ძველი სიმღერის ახლებურ ვერსიას ასრულებს. თუმცა ჯგუფის ერთ-ერთი წევრი მანუჩარ მანჯავიძე, რომლის სიმღერითაც წლევანდელ ოქროს ტალღაზე მაკა ზამბახიძემ წლის მომღერალი ქალის ნომინაციაში გამარჯვება მოიპოვა, ახალ საავტორო სიმღერებზე მუშაობს. წლის ქალი, ასე ვთქვათ, ჯილდო მერგო ამ წელს ფორტუნა ჰოლდინგისგან, ოქროს ტალღისგან და სწორედ მანუჩარ მანჯავიძის სიმღერა იყო ჩემთან ერთად მოხვედრილი და ამ სიმღერით გავხდი წლის ქალი მომღერალი. დიდი მადლობა ყველას და ასე ვთქვათ, ერთგვარი სტიმული იყო და მანუჩარმა გადაწყვიტა, რომ ახალი სიმღერა შექმნას და მიმდინარეობს მუშაობის პროცესი. ჯგუფ ნონსტოპის წევრები აგვისტოს თვეს ბათუმში გაატარებენ, სადაც სხვადასხვა კლუბში მათი სოლო კონცერტებია დაგეგმილი. რაც შეეხება მასშტაბურ საკონცერტო სივრცეებს, როდის დაიკავებენ ისინი დიდ სცენას არ ვიცით, თუმცა როგორც მაკა ზამბახიძე ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, ამის დიდი სურვილი ნამდვილად აქვთ.